აი აქ წერია კალიბრი 5.56. ნუ ეხლა ვინც ვერ ახვდებ რომ ესე არ უნდა დაიჭიროს იარაღი, ისიც კი ახატია ტყვია რომ მიმართულება იქით არისო, ანუ ტყვია არ ჩადოთ ისე როგორც საჭირო არ არისო. ზედ წერია დენიელ დეფენსი ბლეკ ქრიაქს, მოკლედ რა, აი ნახეთ. ეხლა მე ამის წაკითხვა ჯობია რომ გაჩვენოთ თვითონ რა წერია კიდე ზედ, მთელი ვეფხისტყაოსანია წერია. ამაში წერია მანძილები, მილიმეტრები, სად და როგორ დააყენოთ, თუ რამის დაყენება გადაწყვიტეთ. აქ არის მცველი და ერთჯერადი სროლაო აწერია რა. თუ მჭიდი არ უკეთდება, ეს არ აფუნქციონირებს. უკან. აი ესეთი რაღაცაა გადასატენი. შეგიძლიათ ერთი ხელითაც გადატენოთ, აქეთა თითითაც გადატენოთ და ესეც გადატენოთ. რაც მახარებს. მე მინახია რომ მარტო აქედან თუ ჩადე და არა გაიძულებენ რომ მაინც და მაინც ორი თითი თუ არ ჩადე, ან მაინცა და მაინც აქედან, ეს არის მრავალფუნქციური. თუ ესეთი არა.